Ევროკავშირის სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების ევროპის სამეზობლო პროგრამის ემპარდის მხარდაჭერით ბორჯომში სასწავლო ტური მოიწყო. Ადგილობრივი თვითმართველობის, კერძო სექტორის, არასამთავრობო ორგანიზაციების და საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები ეგრეთ წოდებული ადგილობრივი განვითარების ჯგუფების ლაგების საქმიანობას გაეცნენ. Სასწავლო ტურის ფარგლებში მათ ასევე მოინახულეს ევროკავშირისა და მერსი კორპსის ხელშეწყობით განხორციელებული მცირე ინიციატივები, რომლებიც სოფლის განვითარებას ემსახურება. ლაგოდეხი, ყაზბეგი და ბორჯომი საქართველოს პირველი მუნიციპალიტეტებია, სადაც ამოქმედა ადგილობრივი განვითარების ჯგუფები. მსგავსი ჯგუფები ევროკავშირის მხარდაჭერით 2017 წელს კიდევ 5 მუნიციპალიტეტში ჩამოყალიბდება. Ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო შეხვედრა გამოვიდა დღეს ბორჯომის განვითარების ჯგუფმა, ეგრეთ წოდებულმა ლაგმა. Წარმოადგინა თავისი სტრუქტურა, თავისი ხედვები, გაუზიარა გამოცდილება აგდამ სტრეს სტუმრებს და წარმოადგინა ის 28 პროექტი, რომელიც შერჩეული იყო საგრანდო კონკურსის ფარგლებში. ამ ეტაპზე 14 ქვეპროექტთან მოწერილია საგრანტო ხელშეკრულება. იგეგმება მომავალში განაჩენი 14-ის საგრანტო ხელშეკრულების ხელმოწერა და განხორციელება. აღსანიშნავია, რომ ჩვენ ბორჯომის მუნიციპალიტეტთან ერთად ვახორციელებთ 7 პროექტს. ჩვენ გუშინდა დღეს მოვინახულეთ რამოდენიმე ასეთი საპილოტო პროექტი ბაკურიანში და წაღვერში და ძალიან საინტერესო შედეგებით ვბრუნდებით თბილისში. დაფინანსებულია პროექტები, რომლებიც აშკარად შეუწყობს ხელს ბორჯომის მუნიციპალიტეტის განვითარებას. ვიცით, რომ ერთშენიერ დღეს თქვათ ევროკავშირის დაფინანსება ამ კუთხით შეწყდება, მუდმივად არ იქნება და სწორედ უნდა მოემზადოთ იმ პერიოდისთვის და ჰქონდეს ჩამოყალიბებული გეგმა, თუ როგორ შეუწყოთ ხელი ამ სამოქმედო ჯგუფების მდგრადობას და მათ ეფექტურ საქმიანობას სამომავლოდ.